ამაცივი მომენტია რაღაც. თოვლი კიდე არ სადარჩენს, ამიტომ გვიწევს თბილისში ყოფნა და ადგილობრივი ველობილიკების წეტა. ვიცავნეილის გამო გადმოხვედით და გახსენეთ ეს ვიდეო, ჯერ გამოიწერეთ ახი წინ წაიგდეთ საქმე, შემდეგში გამოგაგდებათ. დავიწყოთ იმით, რომ საქართველოში კრეატორულ სპონსორული ურთიერთობა, კრეატორულ სპონსორული ურთიერთობა თითქმის არ არსებობს და მეც და სხვა იუთუბერებსაც ძალიან გვიჭირს ამ ამბავში. უკვე დიდი ხანია რაც მინდოდა გამეხარებინეთ რაიმე ღირებული პრიზით, მაგრამ სამწუხაროდ სპონსორი ვერ მოიძია ამ ყველაფრისთვის და ჩემი ხარჯებით კიდე ძართული იყო ამ ყველაფრის ორგანიზება. ამიტომ მოიქცეთ ესეთი რაღაცა, მე, მიხა და ლევა ლაინსი გავერთიანდით, დავდეთ ფული და შევიძინეთ სკოტ ასპექტი, რომელსაც დღეს გავათამაშებთ. მაგრამ აქამდე უნდა შევირგოთ ამ კვირა დღის მადლი და წავიდეთ დავეშვათ კოჯრიდან. უკვე მიხვდით ტრანსპორტის პრობლემა. კონჯორში მოხვედრა ბაიკერებისთვის არც თუ ისე მარტივი ჩელენჯია. უკვე მე რამდენი წელია გვიწევს ესე დიდი მანქანით არალეგალებივით გადაადგილება კონჯრის მიმართულებით. თან არც ვიცით, იდეაში არც ვიცით ეხა სად მივდივართ, ფანჯარაც არ მაქვს, შეიძლება უცებ თავის რაღაც რავი მექსიკაში. 20 საზვარდა და უყოთ მექსიკაში მიდემ. ვეხვეწევით მერია სამდენი წლის განმავლობაში რომ ავტობუსებზე და მაგრამ ველოსამაგრი რომელიც მიდის კოჯორში იმ ავტობუსებზე, მაგრამ ჰა, რეაქცია 0. დინამიკის წარმოება მინდოდა, მაგრამ დამჩა სახში და გვიწევს იმპროვიზაცია. მაგრამ რო გითხრათ, კარგად მუშაობს ხო მოგაწყვეტ. მაგრამ ნო. ვახსოვს ზეპირად ჩვენით და ერთი, ორი, სამი. იმენა ლოუ რაიდერი გაიჩინა. XBT-ს ისე. ცოტა არეულობაა. მის გოზი. Go. Так, сюда салбат. Дилайни. Так. Ара! Талахеби. Камагра. ვიდეო კაი ეს წაიქცა. ლუზერ აქე უნდა წამოსული გავს. და მე რა ქნა და უფრო სწრაფად წახვიდოდი. ო, ო, სკი! აუ, რა თუბათ არის? აუი, გვეჭორ დაილეტებია. გილად!
და დადგა გათავაშების დროს. ოკლეთ. როგორც ვიდეოს დასაწყისში შეგვირდით, ვასრულებთ დანაპირებს და ვათამაშებთ აი ამ შვენიერ Scott Aspect 770. ამიხა ისევ გირჯაობს. რა უნდა გააკეთოთ ახლა გათამაშებაში რომ მიიღოთ მონაწილეობა? ცოტა ბევრი რაღაცა არის გასაკეთებელი, მაგრამ ნუ პრიზის გამო ალბათ არ დაიზარებთ და იზავთ ამ ყველაფერს. მოკლედ. პრიზის ფონზე ცოტა. რა? პრიზის ფონზე ცოტა. მართალია, პრიზის ფონზე ცოტა არის. იმისათვის რომ მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა, აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ზაალენდის არხი, ლევალაინსის არხი და მიხას არხი. ასევე ამ ვიდეოზე უნდა დატოვოთ კომენტარი თქვენი ოცნების ველოსიპედის. რომელია თქვენი ოცნების? ხო, თუ არ გქეთ. ხო, კაი, ეგ იყოს. ეგ ეხა მოიფიქრება, კაიაო, დავსახლე. თქვენი ოცნების ველოსიპედი. ხო, და უნდა დაწეროთ კომენტარებში თქვენი ოცნების ველოსიპედი. ოღონდ, ეხა უყურეთ, როგორი თემა იჩითება. ჯერ არ ვიცით, ვის ვიდეოზე გავათამაშებთ ამ ბაიკს. შეიძლება ჩემი ვიდეო ამოვიდეს, შეიძლება ლევალაინსის, შეიძლება მიხას. ხო, და შანსები რომ გაიზარდოთ მოგების უნდა დააკომენტაროთ ჩემ ვიდეოზეც, ლევალაინსის ვიდეოზეც და მიხას ვიდეოზეც. გათამაშების დღეს გავარენდობებ ჩვენ არხებს, რომლის არხიც ამოვა, იმის ვიდეოს კომენტარებიდან გავათამაშებთ უკვე ამ შვენიერ ბაიკს. თუ გინდათ რომ კარგად გაიგოთ როგორ უნდა მოიგოთ ეს ველოსიპედი, სამივე არხზე უყურეთ დეტალურად თუ როგორ უნდა მოხდეს ეს და გამოიწერეთ და დააკომენტარეთ. სო, ანუ ხო ხო ჩემთან ვიც დაივედით, გადადით ლევალაისთან. ლევალაისთან ვიც დაივედით, გადადით მიხასთან. მე უფრო როცა დაივედით, გადავდით ჩემთან და ყველაფერს გაიგებთ მარტივად. ნახე რა ღორია პროსტა. იული წავს და მაინც გასათამაშებელ ველოსიპედზე ზის და აფუჭებს ხო? არა, ეს ბაიკი თამაშია. ეს მე თამაშდება. აი, აი, სანამ სანამ იმ კომენტარს დაწერთ, ასევე გირჩევთ რომ გაწევრიანდეთ Playground Georgia-ში და გაგვიზიაროთ თქვენი ექსტრემალური ვიდეოები და ასევე ვიზიტ გუდაურში, სადაც უკვე მალე მოიქოქება ყველაფერი, მალე დაიწყება ზამთრის სეზონი და ვისაც დაგაინტერესებს გუდაურის შესახებ ესეთი დეტალური ინფორმაცია თუ სად როგორ ანაირად იქირავოთ, რა ვიცი, დაარჩეთ და ასე შემდეგ, მან დაპოსტეთ დაგეხმარებით ყველაფრის მოძებნაში. გათამაშება შედგება 30 დეკემბერს. Instagram-ზე გავალავებთ, ახო Instagram-ზეც გამოყევით, ვისაც არ გინდათ რომ გამოგჩეთ ეს ღონისძიება. აღწერაში იქნება ჩვენი Instagram-ები. 30-ში, ესე იგი დეკემბერს გელოდებით, რომელ საათზე გავათამაშოთ? ყველა. საათი თქვით, აიხავით თქვით საათი. 10 საათს. საღამოს? საღამოს 10 საათზე გავალთ ლაივში და გავათამაშებთ ამ შვენიერ ბაიკს. იმედია გათამაშებასთან დაკავშირებით ყველაფერი გაიასნდა და ახლა გავაგზავნოთ ვიდეოს ყურება, იმიტომ რომ ეხა იწყება ყველაზე კარგი მომენტები იქნება, ეხა არ გადართოთ, არ გადაახვიოთ. აი მე ლახანსენ ეგეთი მოტორი, ო თათები ნახე რომ. კაუჩე თემა ისეთი არის რომ ეხა მოვიდ თაწმინდაზე მეორე რანზე და აქ დაგხვდა ეს ჯიგალი. და მატიასო თქვა მე დავიტოვებ სახში უბრალოდ აქე როგორ ჩავიყანაზე და მეუცხრე მე ჩავიყან მე შენ დაიტოვეთ ხო? და ეხა პრობლემის წინაშე ვდგა ვარ, ან დაშვება ან ამის დაბინავება და მეგონი ამის დაბინავება უფრო მნიშვნელოვანია, ასე რომ შენ გექნება ახალი სახლი ქუ ბიჭებმა გაგაზეს ზევით დაწინაზე უნდა და ეშვა კიდე მიმყავს ეს პატუკა მატიასის სახში. იმედია ბედნიერად იცხოვრებენ ერთადაც. ძალიან მაგრას აღსულს რომ ეგეთ ხალხი არსებობს, რომლებიც ესეთ მიუსაფარ ცხოველებს ესე უცებ სპონტანური გადაწყვეტილებით უკავშირებს თავის ცხოვრებას ამათ. აი ამათ. ეხლა ამას ცოტა კი შეცივდება, აქ დაღმართზე უნდა ვიაროთ სულ, მაგრამ ნიჩიო. ცოტა ხანი აიტანე და მე გექნება ძალიან მაგარი ცხოვრება. წავედით. მე საჭეზე ერთხელაა შუდა მეტოს. სამშვიდობოს ვართ. მე და ქალბატონი ცოტა შეცივდა გზაში, მაგრამ მაქსიმალურად შევეცადე რომ გამეთქო მე პედალინგი სადაც მიწევდა, მან დაინაზღაურა ყველაფერი და ჯანზეა ხა. პროსტა ცოტა ეძინება. აი დორა წადი ითამაშე. წადი სად მე ითამაში. ანა მატიასი მოვა მე მეყოლება ეს ლამაზი ქნილება და მინდა გითხრათ რომ არც ერთი წამი დაარდა და პროიკარ დავეში და პატარა და საყვარელ არსებას უპოვეთ მშვენიერი პატრონი და სახლი.
და რა ვიყო ყოველას მოგიწოდეთ რომ ვისაც გაქვს საშუალება და ძაღლის შეძენას ფიქრობთ ნუ იყიდით. აი ეს ძალიან ბევრი ძაღლი არის კონჯორში რომელიც ეძებს სახს, აი ესეთ პატარა და საყვარელი ლეკვები რომლებიც ზომაში დიდები არის ძდებია, რა სადაც ნახავთ ესეთ ლეკვებს შეგიძლიათ მანდვე ნახოთ მაგათ მშობლები რა ზომის არიან და მაგის მიხედვით იმჯობოთ მე დიდი გაიზდება თუ არა, თან ეს გოგო არის გოჭო აპაპაპ საწახვედი. იმედია გათამაშების წესები ყველამ კარგად გაიგეთ, იმიტომ რომ მაქსიმალურად დეტალურად აღიხსენეთ ყველაფერი და რა ვიცი ის გადამჩენია რომ წარმატებები გისურვოთ და ამ წელს ალბათ კიდე ერთი ორ ვიდეოს მოვასწრებთ და მერე უკვე გადავალთ ახალ სეზონზე და იმედია მალე მოთავს და წავალთ კიდურზე. გამოიწერეთ ჩემი YouTube-ში, გამოყევით Instagram-ზე, მოიწოდეთ Facebook-ი და აბათქვეით.